გაშვილებულ ბავშვს აქ ესეთი პატერნი არ ვარ სასურველი. როდის მქონდა მე ტრავმა? დედაჩემა რომ გამაშვილა თუ მუცელში რომ აღარ უნდოდა რომ მე ყოფილიყავი. რა ასაკში არის უკეთესი რომ ბავშვს უთხრათ რომ ის არის აყვანილი? ამან გაგაჩინა და იმან გარჩინა, ანუ ორივე მნიშვნელოვანი. საქართველოში ესეა, რატომღაც ერთხელ უარყოფილი ბავშვი, მეორედაც უარყოფილია. ეს არ აღიარება, იმხელა ტკივილია და იმხელა დარდი ამის დათრგუნვა მოუწევს სულ. წარმატებული ხარ თუ არა, შინაგან არ გრძნობ, ეს არის ერთიერზე აისახება დედასთან დაკავშირებით. თუ აქ კავშირი არ აქვს, არც ცხოვრებასთან არ აქვს კავშირი. და თქვენ იცოდით რომ ყავდათ ბიოლოგიური დედა? აკადემიაში სწავლობდა ისიც მეც და მე არ ვიცოდი რომ ეს დაიყო, იმან იცოდა რომ ეს ძმა ვიყავ. და ესე გიყურებდათ და ვერ მოდიო და ვერ მოდიო. კაი რა. ნუკლედ ისეთ მოხდა როგორც სანტა ბარბარას სერიალში. უცებ სულ სხვა ბიოგრაფია აღმომიჩნდა. ანუ ჯერ საკუთარ თავს უნდა დავეხმაროთ და მე უნდა დავეხმარო სხვას. სახელები უნდა დავარქვათ ყველებს რა არის.